work with course knowledge-ზე. ჩავtorchოთ რომ თქვენ უკვე გაქვთ courses-ანგარიში შექმნილი და შევუერთდეთ courses-ში. როდესაც შეხვალთ courses-ში, ამ setup panel-ში შევუერთდეთ courses-ში. და კარგი სწორი არჩევანი, ერთი არის join, ანუ შეერთება, რომ შევუერთდეთ რამე კურსს და მეორე create-ანუ courses შევქმნა. შევქმნით კურსს. ნუ კურსს ამ შემთხვევაში დავარქმოთ რაღაც სიმბოლური სახელი, ტესტი. ქართულს ხარ დაჭერას აქვს courses-ს ასე რომ შეგვიძლია ქართულად ჩავწეროთ. სექციებს აქတော့ სექციების შემოგშვებია განвихოთ რას ნიშნავს ანუ შეგიძლიათ თქვენ დაერთეთ ერთი კურსი შექმნათს მაგრამ დაყოთ სექციებად თੁკი გაქვთ ორი კლასი შეგიძლიათ შექმნათ ერთი კურსი და შექმნათ ორი სექცია კლასების ესე მაგრამ ამჯერად იყოს ერთი სექცია შემდეგ ირჩევთ აქ subject area-ში თქვენი საგნის კატეგორიას რა ქნიშნობა ამ შემთხვევაში თავზე და grade level-ში ირჩევთ თქვენი საცალო საფეხურს რომ კლასს აწავლით ან თუ არის ეს უმაღლეს განათლებას high education's მის ჩვენში არ აქვს მნიშვნელობა, და შევქმნით კურსს. Create. აა ეს არის કોઈ კურსი, რომელშიც თქვენ ახლა შევქმნით. ერთი რჩევა, რომ ცაც მოქცენტ არის ის, რომ პირველ რიგში უნდა დააყენოთ თქვენი ფოტო ან კურსის ფოტო. აქ თქვენი ჭეტით ფოტო უნდა დააყენოთ ან უესტფროპ მეცილამაზი და ფოტო სერიოზულობას შეეცენს კურსს. იმდესაც אנחנו ვლო თქვენ თქვენი ფოტოს დააყენოთ თქვენი ანგარიშიდან და ასევე თხოვოთ მომხმარებლებსაც დააყენონ თავიანთი ფოტოები. ანუ უფრო პირोनულ ხდის ურთიერთობას და ნამდვილ პროჯობია. მარცხენა მხარეს არის ეს მენიუ სადაც ჩანს კურსის სახელწოდების მთელი სექციები. ინფორმაციულს არის მასალების სექცია, აქ შეგიძლიათ დაამატოთ ის ნებისმიერი ფაილი ან ბმული. ანუ რა თაობაზე რეაქტდება ამ მასალების სექცია შექმნდება მთელი კურსის ორგანიზება. კურსი ორგანიზდება ძირითადად ხდება საყაღალდეების საშუალებით, მაგალითად შეგვიძლია შევქმნათ რაიმე საყაღალდე, თქვათ, ამთლიანი კურსი დაყოთ გაკვეთილების მიხედვით, მაგალითად გაკვეთილი 1-დან 2-ს. გაკვეთილი 1-ი აქ ჩაწერთ ამ ამ კურსის თუ გაგ꿰თელი შეესახებათ ზოგად ინფორმაციას რაც რას მოიცავს ეს გაგ꿰თელი, შეიძლება ფერი შეуცვალოთ ამ საყაღალდეს, დიმიტრი ვერტმენსგან კარგად განაცხოვოს ეს საყაღალდეები. აქ შეგიძლიათ აირჩიოთ დაინახოს თუ არა სტუდენტმა ეს საყაღალდე. მაგალითად თუ თქვენ გკმით შეიძლება თლიან კურსთან დაიწყება სწავლა, მაგალითად შეგიძლიათ მთელი მასალები შექმნათ, ეს საყაღალდეები შექმნათ, მაგრამ ეს არ იყოს ხელმისაწვდომი თქვენს ისწავლისთვის. უკვე კატეგორიებში შეგტანთ ხოლმე ვერ დაინახავთ, რომ საგინა თmeln შეიძლება შეცვალოთ ვიზიბლზე. ანუ სადაც ყველა შევული მოხერება შევuliert დაინახოს. ესე მეცეთ create შეიძლება ჩაყოლოს ახალ ელ და შეიძლება კიდევ кое-კე კატეგორიები გამოყოთ და დაამატოთ საგინა ელები ნამდვილ მასალა უცეთ ამ folder-ებში. აა update-ების სექცია შეიძლება ერთად, როცა შეიძლება ერთხელ ყურზე შეتبهო, პირველ რიგში ეს update-ების სექცია, აქ არის დაპოსტვის საშუალება. ანუ თქვათ მოგესალმებით. მისასალმებელი პოსტს შეგვიძლია და წეროთ. თუ გინდათ თქვენებოთ რომ ეს პოსტი, თქვათ მისასალმებელი პოსტი და რაღაც ზოგადი ინფორმაცია თქვენი კურსის შესახებ ჩანდეს აი ამ სექციაში მოდი მივა ძი თელი კურსის განმავლობაში შეგვიდეთ actin archives. ეს არის რაღაცა, ეს მოვნიშნოთ. და დაპოსტოთ. მე ნახეთ ეს გამოშთა aid announcement-თან განაცხადის სახით შეიძლება თავში. ნუ საერთოდ ეგლით მოაშორეთ ეს remove-ით. a gradebook-ი არის ჟურნალი რაც ხდება თეორი სტუდენტების შეფასება ანუ ამ შემთხვევაში არა სტუდენტები, მაგრამ რაც აქ ყოლებათ აქ გამოყენდება ყველა წევრი რომელიც არის რეგისტრირებული არის თქვენ კურსზე. ნუ page-ი ბი секცია შეგлец page-ი მიენიჭოთ ნებისმიერ თქვენ სტუდენტთან მოსწავლეს, ნუ ეს ძირცად ეხება ხოლმე უკვე დავა კლასებს, თუმცა რაც ახალისებისთვის შეიძლება იმუშავოს ვთუ პრო- უკვე ასაკის მოსწავლეებშიც. ithenes თუკი თქვენ აღნიშნავთ მასწავლების სტუდენტების დასწრებას შეგიძლიათ ამセქციაში ამセქციაში აღნიშნოთ ხომ და ეს ეს თუ არის სტუდენტები თქვენს გაკვეთილს ლექციას membership chants ყველა ყველა წევრი რომელიც არის რეგისტრირებული არის თქვენს კურსზე ეს თქვენს კურსს ენიჭება სპეციფიკური კოდი რომელიც ხო და ამ კურსისტის არის მინიჭებული ამ კოდის მისწረት თქვენს თქვენს მოსწავლეებს სტუდენტებს და ისინი დაрегистриრდებიან ამ კოდის საშუალებით مشйно ქმკან ხოთეთ აუ როდეს რასნიშნავს აქ შეგვიძლია თავაწევრები დაუყოთ შესაძლებელი ჯგუფების შესაძლებელი ჯგუფებად ანუ მაგალითად თუკი კაუცე ეს უბრალოდ გააკოთ რამდენი მე ჯგუფ თქვენ მაგალითად მუშაობენ პროექტზე სტუდენტები და თქვენ დინათრო ეს ჯგუფები შეეაბასოთ შეგვიძლიათ აქ შექმნათ ჯგუფები და თითოეული სტუდენტი შეიძლება იყოს ამ ჯგუფში და მეც თალკე შეეაბასოთ ესენი ა ეს პავლა სექცია analytics ა არის ან თლიანი კურსი ანალიზზე აქვს ზედა ხოლმე ისეთი მონაცემები როგორც არის მაგალითად გარკვეულ დღეს რამდენი რამდენი მონხარებელი შემოვიდა თქვენს კურსზე. გოდი რამდენი მათ აკლიკა პომრთულ დავალებას ან ფოლდერს და ასე შემდეგ. აიქ არის ძემო სექცია შეერმოცემული ეს კატეგორიები თოდ მონხარებლები, დავალებების მიხედვით შეგვიდეს ნახოთ აქტივობები, განხილები, ფმულები და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი არის კურსი ყოველთვის მიაქციოთ თქვენს კალენდარს. რომელიც არის აქეთ მოთოსებული მარჯვენა კუთხეში. აა კარგი, ესეც გააწერთ მთლიანი მთლიანი კურსის რაღაც მოქმედებებს და დავალებებს. აი, ეს შეგიძლიათ ნებისმიერ დღეზე გადაიტანოთ მაუსით და თოთაქ დააჭიროთ ამ პლუს რაღაც მოვლენას რაღაც აქტიობის თარიღი მიუთითოთ, მაგალითად, არც გამოცდა და თქოს Champions creates და აი 18-ში რიცხვი, აი ჩანს ვარს გამოცდა, როცა შეეstdoutენ და თავის კალენდარში ის დაინახავს, რომ 18-ში არის გამოცდა და ამასაშენდებ ყველ ნებისმიერ რეაქტიობა შეგიძლიათ მონიშნოთ კალენდარში. აფკამგセქციაში ჩანს ყველაფერი, რაც გარკვეული თარიღი, გარკვეული თარიღს რაც უნდა მოხდეს, დავლება იქნება ეს რაღაც მოვლენა. ა ყოველפרי გამიშდება ხოლმე აქ. Every reminder-ის სექციაში გამიშდება ყოველפרי, რაც რომელიც თქვენ გახსენებთ, რომ რაღაც არის გასაკეთებელი, მაგალითად თუ კი სტუდენტმა ატვირთა ან მოსწავლემ ატვირთა დავალება, აქ გამიშდება რომ თქვენ გაქვთ შესასრულებელი დავალებოდ ერთი დავალება აქ. თუ random-ს ატვირთავთ იმდენი რიცხვი დაეწერება აქ და თქვენიიცით random-ს სტუდენტმა ატვირთა დავალება და random-ის გასასწორებელი. ზოგადი ესერ კურსის შექმნის პროცესი არის პრინციპი ეს, ყოველפרי დეტალორშენად განიხელავთ. აქვს ის კურსები შემოთავაზებული და იქ როცა შეგვით კურს ამ ახ გამოვდებ ახლა თქვენი კურსი